დღის აქტუალური თემა. გამშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის არხი გრძელდება ღია ეთერში, სტუდიაში ყავ ნინი ხუგაშვილი ვარ და ჩვენ დღეს მთავარ აქტუალურ საკითხს განვიხილავთ. საინტერესოა რა იცვლება რუსეთის პოლიტიკაში საქართველოს მიმართ და როგორ აფასებენ ანალიტიკოსები შტაინმაიერის ვიზიტს. ვინ არის ის და რა კონკრეტული მიზნები შეიძლება ჰქონდა საქართველოს ვიზიტის? ის ამბობს, რომ ამჯერად ნამდვილად არ ჩამოსულა რა კონკრეტული ინიციატივით განაცხადა ფრანკ ვალტერ შტაინმაიერმა. საინტერესოა რას ხედავენ მის ვიზიტში, ასე ვთქვათ, სპეციალისტები, ანალიტიკოსი, ექსპერტი სამხედრო საკითხებში, ამირა სალუკვაძე, გაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო ამირა, უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მე სალმებით განს მენდელს, დიდი მადლობა მოწვევით. თემა, რომელსაც დღეს განიხილავენ ყველგან საკითხი დაინტერესებული პირები, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტების შეფასებით, განსაკუთრებით დასავლურ მედიაში შეინიშნება ალბათ უფრო მეტად ეს ტენდენცია, პუტინმა საქართველოს მისამართით შეარბილა ტონი. თქვენ რამდენად გრჩებათ მსგავსი ტიპის შთაბეჭდილება რუსეთის პრეზიდენტის სოჩში ყოველწლიურ პლენარულ სესიაზე გამოსვლის შემდეგ? ვერ ვიტყოდი, რომ რაღაც განსაკუთრებულად შეარბილებულია. ავერ დაუკავშირებ ამას დროში, თუ ჩვენ შევაფასებთ. კი ბატონო, რაღაც ცვლილებები არის საქართველოსი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, რა თქმა უნდა, რადგან ის რიტორიკა, რაც იყო 2008 წლამდე ომის წინ, ომის დროს, ომის შემდეგ, რა თქმა უნდა, ასეთი დაძაბული რიტორიკა და ურთიერთობები არ არის. სავაჭრო ურთიერთობები და სხვა, აი ტურიზმი და ასე შემდეგ ვითარდებოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, სხვათაშორის წინახელისუფლების დროს დაიწყო ტურიზმის განვითარება. ახლა რომ აკრიტიკებდნენ ყოფილი ხელისუფლების პირველი პირები, ამ შესახებ დღეა საუბრობენ, ხო? დღეს საუბრობენ ფუნქციონარყოფდნენ, აი როცა ემბარგო გამოგვიცხადა, თუ გაიხსენებთ განცხადებებს, რუსეთზე არ უნდა ყოფილიყავით, მიბმულიო და ამ ხელისუფლებას დღევანდელ მართველ პოლიტიკურ ძალას უთვლიდნენ როგორც მინუს რუსეთთან ტურიზმის განვითარებას. და თუ გადავახვევთ უკან ჩვენ გადაცემებს და ნახავთ ძველ ჩანაწერებს, იქ ვიხილავთ, რომ ამითი პირიქით თავს იწონებთ იგივე ექსპრეზიდენტი, რომ ჩვენ გავაორმაგეთ რუსეთთან ტურიზმი, ეს თუ არ ვთები 2011-ში თუ 12-ში არის ნათქვამი. კი ბატონო, თუმცა საბოლოო ჯამში არ მივიღეთ კარგი სურათი, ან ნაკლებად კარგი სურათი გვაქვს, მაშინ როდესაც კრიზისის დროს გამოვლინდა ძიმე დამოკიდებულება სხვადასხვა მიმართულების, რომელსაც ჩვენს ეკონომიკაზე ძალიან დიდი გავლენის. აი ახლა თუ ამ კრიზისებს გავიხსენებთ, იგივე თუ სტული ემბარგო, ფრენების შეწყვეტა და ასე შემდეგ, რაიმე შერბილებას განსაკუთრებულ ვერ ხედავ პუტინის მხრიდან. მეტიც, მე ისტორიული ბომბი დავარქვი იმ განცხადებას, რაც ისტორიასთან მიმართებაში გააკეთა პუტინმა, რადგან ეს შორს მიმავალი ნაღმი არის, რომელიც ნელ-ნელა დაიწყებს მუშაობას. საკუთარი ვერსია წარმოადგინა თითქოს. საკუთარი ვერსია იყო ზუსტად, რომელსაც ისტორიასთან საერთოდ კავშირი არ ქონია, ხო? მაგრამ აი მისი განცხადების შედეგად დაიწყება რუსეთში და შესაბამისად ოკუპირებულ რეგიონებში ახალი ისტორიის დაწერა ახალი ტალღით. მანამდე ცდილობდნენ ოღონდ ოკუპირებულ რეგიონებში, მაგრამ აი რუსეთში რომ დაიწყება და რუსეთის სკოლებში დამახინჯებული ისტორიის დაწერა და მაგისტორიაზე თაობები რომ გაიზრდება და შემდეგ ისინი დიპლომატები გახდებიან და პოლიტიკოსები გახდებიან, იმათან იქნება რთული საუბარი, იმიტომ იმას ნასწავლი იქნება. ანუ პერსპექტივაში კიდე უფრო რთული შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა, ის შემთხვევით არაფერს აკეთებენ, ინსტიტუტები მუშაობენ პუტინის მესიჯებზე, თუმცა თვითონაც ენა კვემატი. ანუ კონკრეტული ზრახვებით დგამს ნებისმიერ ნაბიჯს და ნებისმიერ უკრაინასთან მიმართებაში დღევანდელი განცხადება არის ესეც ფორუმზე განაცხადა, რომ არ მომწონს ჩვენი მედია როგორ ახდენს უკრაინის დაკნინებას ვარა და ესე იგი ამ 2014 წლის მოვლენების შემდეგ ფაქტიურად მთელი საეთერო დრო რუსეთის სამყვანი არსების 5 წელია ეთმობა უკრაინის ლანძღვას. ეს ხომ იცის წინას არ და შეიძლება ეთქვა 3 წლის წინ, 4 წლის წინ, ან შარშან ეთქვა. რატომღაც დღეს, როცა რაღაცა იგივე შტაინმაიერის ფორმულაზეა საუბარი და რაღაც ძრებზე დონბასის დარეგულირებასთან დაკავშირებით, დღეს დაჭირდა ასე და დღეს თქვა, თორემ
გადაიწყეთ რომ კრემში იწერება საინფორმაციო პოლიტიკა და იქიდან იმართება. სწორედ აქედან გამომდინარე, რამდენად გაქვთ მოლოდინი რომ შესაძლებელია თავად რუსეთის მედიაში იყოს უკვე განსხვავებული რიტორიკა აღნიშნულ საკითხებზე საუბრისას. ნუ ძიმე რიტორიკა არ ყოფილა ჩვენთან მიმართებაში ამ წლებში, მეტიც ვერც კი გვამჩნევენ საერთოდ რომ არსებობთ. ჩვენს რუსულენოვან მედიას თუ არ ჩავთვლით, აქ უფრო მეტია ჩვენთან საუბარი რუსეთზე და საქართველოზე რუსულად, ვიდრე რუსულ მედიაში საქართველოზე. ხოლო რაღაც მნიშვნელოვანი სიახლეები ქონდება ხოლმე. ამიტომ რაიმე განსაკუთრებულს არ ველოდები და არ მინდა ზედმეტი ოპტიმიზმი მქონდეს, თუმცა დღეს ისეთი ფონია შექმნილი, ზოგადად გეოპოლიტიკურ ფონს გულისხმობ. როგორია ეს ფონი? ეს ფონი არის ისეთი, ახლა თუ ჩვენ ამ ფონის ძირითად შემქმნელ სახელმწიფოს ავიღებთ, გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ტრამპის განწყობებს, ტრამპმა ბოლო ინტერვიუში სადღაც ერთი კვირისინ განაცხადა, რომ მიუხედავად იმ ყველაფრისა და გამოძიებებისა, რაც ჩემთან მიმართებაში იყო, მე რუსეთთან მაინც დავათფობ ურთიერთობებს, რადგან ეს არის გონივრული პირდაპირ ასე განაცხადა. ახლა რისთვის ჭირდება ეს ამერიკას, ეს ალკე საკით სასაუბრო თემა არის, კეთერი არ გვეყოფა. პარალელურად ჩვენ ვიცით, რომ რუსეთ და ამერიკა შორის დარღვეულია ყველა ის შეთანხმება, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ყალიბდებოდა, რასაც ეძახიან მსოფლიო უსაფრთხოების არქიტექტურას. ხომ ეს არქიტექტურა მორღვეულია ყველა მისი ფუძემდებლური შეთანხმება არის ფაქტიურად დარღვეული და აი ეს ორი პროცესია პარალელურად, ერთი მხრივ ტრამპის მართველობის პერიოდში ამ ხელშეკრულებებიდან გამოსვლა და მეორე მხრივ მცდელობა თითქოს ურთიერთობების დათბობის. ყოველ შემთხვევაში ფონი იმისი, რომ ჩვენ დაძაბული რიტორიკა გავაგრძელოთ რუსეთთან არის ნამდვილად წამგებიანი ჩვენთვის და ყოველთვის, აი ყველა ეტაპზე უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენოთ ჩვენთვის წამგებიანი თუ მომგებიანი ტენდენციები. ამისთვის ყავს სახელმწიფოში ხელისუფლება, ამისთვის ვარ ჩვენ მედია ანალიტიკოსები და ასე შემდეგ, რომ შევაფასოთ ეს პროცესები სწორად და ჩვენთვის სასარგებლოდ თუ წამგებიანად ვითარდება, აი ვითარებიდან გამომდინარე უნდა მოვერგოთ და მაქსიმუმი მოგება მივიღოთ ჩვენთვის. ჩვენ არ ვართ ის სახელმწიფო, რომელიც ამინს ქმნის სოფლიო პოლიტიკაში და როცა რაღაც განცხადებები მესმის ზოგიერთი პოლიტიკური ლიდერების, რომ რაღაც საქართველომ არ უცი ჩვენს ირგვლივ უნდა ტრიალებდეს დედამიწა და ღერძი საქართველოზე გადიოდეს, ეს აბსურდია და მხოლოდ შიდა პოლიტიკურ კინკლავობისთვის არის და არაფერი აქვს რეალობასთან. კი ბატონო, როდესაც თქვენ საუბრობთ ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე და მედიისა თუ ანალიტიკოსების შეფასებაზე, საინტერესოა როგორია ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები ლავროვის, ალკანიანის შეხვედრა, დღეს უკვე შტაინმაიერის ვიზიტი საქართველოში, რომელიც არის აქტიური მხარდამჭერი, ჩვენთვის ცნობილია ხო ნატოში ინტეგრაციისა საქართველოში. რას ხედავთ, რამდენად არის აწყობილი გარკვეულწილად ჯაჭვი? ლავროვის ალკანიანის შეხვედრა უდაოდ პოზიტივია ჩვენთვის. ეს გაცილებით ადრე უნდა მომხდარიყო და ბევრჯერ მაქვს მოწოდებები გაკეთებული, რომ ხელისუფლება მეტი აქტიური საგარეო პოლიტიკა უნდა განახორციელოს. აქტიურ საგარეო პოლიტიკაში ზუსტად ამას გულისხმობ მე, რომ ჩვენი მწვავე საკითხები რაც არის და მწვავე მიმართულებით ხშირად შეიძლება არაპოპულარული იყოს შიდა ბაზრისთვის, ეს ნაბიჯები გადასადგმელია. რა ნაბიჯებს გადავდგამთ და როგორ, ეს ცალკე სასაუბრო თემა ესეც, ხო? მაგრამ ის, რომ დიალოგი დასაწყებია, ეს აქსიომა. ხელისუფლების ოპონენტები, როცა წლების განმავლობაში ამ დიალოგის წინააღმდეგ გამოდიოდნენ, თუმცა რომ შეეკითხები, ამბობენ, რომ ჩვენ ერთიერთზე სასაუბროთ, საუბრის წინააღმდეგი ვართ და ახლა ვერ გამ ერთი წლის ბავშვისა პირველ კლასელ და მეორე კლასელ ბავშვს სკოლაში მარტო უშვებდი ხოლმე. და მინისტრი ვერ უნდა გაუშვა მეორე მინისტრთან სასაუბროთ, მაშინ რა მინისტრი რას ნიშნავს? აი რა აბსურდია, რომ რუსეთთან მარტო არ უნდა დარჩე. მარტო ვარ საუკუნეების განმავლობაში. ანუ გამოდის, რომ ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ მთავრობას არ ვენდობთ იმის გამო, რომ შეიძლება რაღაც სახელმწიფოებრივი ნაბიჯი გადადგან. თუ კვალიფიკაცია არ ყოფნით, რომ ოპონენტს ელაპარაკონ, აი ორიდან რომელია, ხო?
ამიტომ სინამდვილეში ვარ მე მსგავსი მიდგომების არა აქვს მნიშვნელობა ეგ ოცნება იქნება დღეს ხელისუფლებაში გავაწლები სხვა ძალა მოვა აი ამ მიმართულებით რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენთვის გულისხმობ დეოკუპაციას არის კმედიტი ნაბიჯები გადასადგმელი და რუსეთთან დიალოგი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იქ პარტნიორების მეშვეობით მოხდება ანუ ორ მხრივ ფორმატში იქნება სამ მხრივ მრავალ მხრივში ამას არ აქვს მნიშვნელობა თემებიდან გამომდინარე შეიძლება იყოს სხვადასხვა ფორმატები მაგრამ უშუალო დალაპარაკება პირველ რიგში არის მტერთან აუცილებელი. კი ბატონო, მსმენელი ყავს ხაზზე და მოდით მოვისმინოთ მისი მოსაზრება. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აი ევრაზიაში შეკრება რო იყოს სამხრეთში, იქ რუსთევი ორი ჟურნალისტმა შეკითხებით დაუსხლა პუტინს და აგრეთვე პრესკომა და მათ პასუხზე რას მეტყოდა. აი რუსთევი ორი ჟურნალისტი ახლა ბოლოს რომ ხო? იმ ძველი რუსთევი ორი სათუ ახალ რუსთევი ორი სახელი. გასაგებია. მადლობა დაკავშირებისთვის. გაქვთ ხო, ნუ ახლა არ ვიცი, ძველი თუ ახალი სახელით იყო, ნუ ახლა სხვა მედიაზე საუბარს არ დავიწყებ თქვენი ეთერიდან ზოგადად რა სურათსაც უყურებ მე დღეს რუსთავი ორის ეკრანიდან მომწონს, არის საკმაოდ კრიტიკული და არის აგრესია ხო სხვა ტიპის გადაცემებში კი ბატონო არ მინდა მაგ თემაზე საუბარობთ რაღაც პასუხი იყო აი მხოლოდ ამით შემოვიფარგლები ანუ ძველი ახალი მე არ ვიცი კარიან ადამიანები რომლებსაც ძალიან დიდ პატივს წემ მათ შორის ვიცნობ იმათაც რომლებიც გადავიდნენ არ გავიხილავ ამ თემას კითხვას თვითონ რაც შეეხება როდის მოახდენთ დეოკუპაციასო ნუ ახლა კითხვა პრიმიტიული იყო და პრიმიტიული პასუხი მივიღეთ პუტინისგან ხო? უფრო რიტორიკული. პასუხი რიტორიკული შეიძლება. არც არა, რიტორიკულს ვერ დავარქმევდი. როდის მოახდენ დეოკუპაციას? Ну, პირდაპირი კითხვა იყო და ეხლა, რა თქმა უნდა, პასუხი იქნებოდა პუტინის სტილში, როცა გადავწყვეტ, რომ მე ამას მოყვა რაღაც გაშიფრები, რომ თითქოს აი რაღაც პუტინის განცხადება იმ პასუხში თითქოს იყო რაღაც ჩადებული, რომ შეიძლება გავედნენ. მას არ უთქვამს, რომ მოახდენს აღიარების უკანწაღება ჩვენთვის გაცილებით მნიშვნელოვანია აღიარების უკანწაღება ვიდრე ბაზების გაყვანა ხო ჩვენ გვახსოვს ძინა ხელისუფლების შეთავაზებები რუსეთისთვის ამას არმალავს ექსპრეზიდენტი რომ ბაზების დაკანონებასაც თავაზობდა მას შემდეგ როცა ჩვენ თითქმის ყველა ბაზა გავიყვანეთ გუდაურის გარდა ეს იყო 2008 წელს უბრალოდ ომამდე რამდენი თვით ადრე და ნატოსში გაწევრიანებასაც ექსპრეზიდენტი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებდა ასეთი წერილი აქვს გაგზავნილი და ეს რუსთავი ორზე აქვს ნალაპარაკი მას ღიად ამიტომ კითხვა უნდა დასმულიყო ჩემი აზრით სწორად და მე პუტინის იმ პასუხში რომ როცა გადავწყვეტ რაიმე განსაკუთრებულს მაგაში წერ ხედავ ის კიდევ ერთხელ ვამბობ ის ატრიალებს თავის სიტყვებს როგორც ჭირდება მას ვითარებიდან გამომდინარე და თუ დაჭირდა მას შეიძლება 180 გრადუსით შეცვალოს თავისი გადაწყვეტილებები. აი ჩვენ უნდა ვიქმედოთ ისე რომ ეს გადაწყვეტილებები შევაცვლევინოთ და მსგავსი კითხვებით მასაც ვიტყვი ბოლოს რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილებებს ვერ შევაცვლევინებთ. ერთით გამიზიანებას იწვევს. კი ბატონო, მოდით ვიდრე გაცემის პირველი ნაწილი დასრულდება, ვისაუბროთ მთავარ საკითხზე, რაც დღევანდელი თემისთვის გახლავთ მნიშვნელოვანი შტაინმაიერის ვიზიტი საქართველოში. რა მოლოდინებს ხედავთ თქვენ? მან განაცხადა, რომ ამჯერად არ არის კონკრეტული ინიციატივი თუ წინადადები ჩამოსული, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ფონს და ბექგრაუნდს, ინტერეს რა შეიძლება ჰქონდეთ მოლოდინის სახით. დიახ, მან დაზუსტა რომ მეოთხეთ ყოფილა ჩამოსული და არა მესამეთ, როგორც ესე იგი ვაშუქებდით. და როგორც წესი ყოველთვის რაღაც გზავნილით ჩამოდიოდა. და ზუსტად აქედან გამომდინარე ალბათ და პლუს ამას დაემთხვა დროში შტაინმაიერის ანუ მისივე ფორმულის განხილვა. დიახ. უკრაინაში ხომ, უკრაინა რუსეთის ურთიერთობებში, კერძოდ დონბასის და რეგულირების საკითხში, როცა ეს პარალელურად ხდება, რა თქმა უნდა, იწვევს კითხვებს და რთულია გარკვევა, მიზანი მართულია თუ არა. ამ კითხვებს უპასუხოდ დატოვებს, შემიაზრეთ, ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენ ამას ვერ გავიგებთ.
რა თქმა უნდა, წინ უძღოდა შტაინმაიერის ვიზიტი, სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი გერმანიაში და გაზღერდა ხმამაღლა შტაინმაიერის მოწვევა, რომელმაც მიიღო ეს მოწვევა. მაგრამ ეჩუმეპარება, რომ ასეთი დიდი ქვეყნების პრეზიდენტების ვიზიტები, თუმცა შტაინმაიერი გერმანიის კონსტიტუციით არ არის აქტიური ფიგურა და მას უფრო თავისუფლად შეუძლია ვიზიტების დაგეგმა, ვიდრე უშუალო აღმასრულებელ ფიგურას, კანცლერს, ხომ, მერკელს. მაგრამ მაინც ასე სადღაც ორი თვის განმავლობაში საპასუხო ვიზიტის განხორციელება, როგორც წესი, რთულია და ახორციელებენ ხოლმე შემდეგ წელს, ან ორი წლის შემდეგ. ანუ ეს არის შესაძლებელია ერთ-ერთი, რომ ეს საპასუხო ვიზიტია, თითქოს ვამბობ, მაგრამ მე თვითონ გამოვრიცხავ. ანუ იმ ყველაფრის გათვალისწინებით, მეორე შტაინმაიერის ფორმულის განხილვა და ის, რა ზოგადად მსოფლიოში ხდება, პლუს გერმანიის ინტერესები რეგიონში, უფრო ვიტყოდი, რომ მერკელის ვიზიტი უძღოდა წინ, გავეხსენო ჩარშანდელი ვიზიტი და ინტერესები ზოგადად გერმანიის რეგიონში, ხო? აი თუ ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ, არ გამოვრიცხავ, რომ რაღაც გზავნილებზე მართლაც იყოს საუბარი. ოღონდ არ მგონია, რომ ფორმულა იყოს კონკრეტული და კონკრეტული სამოქმედო გეგმა იყოს ჩამოყალიბებული, როგორც ეს უკრაინასთან მიმართებაშია. დონბასის დარეგულირების შტაინმაიერის სახელობის ფორმულა საკმაოდ დიდი ხნის საუბარია, ესე იგი 4-პუნქტიანი გეგმა არის, რომელშიც ორი საკითხი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ესა არჩევნების ჩატარება იმ ორ რეგიონში, ეგრეთ წოდებულ დნრ-ლნრ-ში და განსაკუთრებული სტატუსის მინიჭება. აი ეს ორი საკითხი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, კიდევ არის ორი პუნქტი, მაგრამ აი ამ პუნქტების ჩამოყალიბებას თვეები მოანდომა უკრაინამ, ეგრეთ წოდებულმა ნორმანდიულმა 4-ეულმა, უკრაინა, რუსეთი, გერმანია, საფრანგეთი და მიღებული იქნა შეთანხმება, ხელმოწერილი მინსკი 2 და ფაქტიურად მინსკი 2-ის განხორციელების სამოქმედო გეგმა არის ეს 4-პუნქტიანი, რასაც ეძახიან შტაინმაიერის ფორმულას. მაშინ იმასაც ვეტყვი მკითხველს, რომ ორი დღე არ ცხრება უკრაინაში გამოსვლები და მიტინგებს ატარებენ სათავეში უდგანან ის ძალები, რომლებმაც მოამზადეს ეს მინსკი 2 შეთანხმება. ანუ პეტრო პოროშენკო აქტიური ერთ-ერთი, რომელიც გამოდის შტაინმაიერის ფორმულის წინააღმდეგ და შტაინმაიერის ფორმულა და მინსკი 2 ფაქტიურად არის ერთი და იგივე. ანუ გამოდის იმის წინააღმდეგ, რასაც მისი დავალებით ლეონიდ კუჩმა მოაწერა ხელი. კუჩმა ხო თავისით ვერ მოაწერდა მინსკი 2-ზე ხელს და მინსკი 2-ში, აი როცა გამოქვეყნდა ეს შეთანხმება, მე მაშინვე ჩემი შეფასება გავაკეთე, რომ ეს იყო უკრაინის ინტერესების საწინააღმდეგო ერთი მარტივი მიზეზის გამო, იქ საუბარი არ არის ყირიმს. ანუ მინსკი 2-ში წერია გამოყოფილად, რომ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა არის ამოსავალი წერტილი, მაგრამ არ წერია ყირიმი. ანუ როცა წერია უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა და შემდეგ საუბარია დონბასზე, ეგ იმას ნიშნავს, რომ წესი და კანონი ყირიმზეც უნდა ყოფილიყო საუბარი. რა ეჭვებს გიჩვენთ? ეჭვებს მიჩენს იმას, რომ ვერ მოახერხეს მინსკი 2-ის ტექსში ყირიმის ჩადება, იმიტომ რომ რუსეთი არ წავიდა ამაზე და თუ ესე იგი ყირიმს ჩადებდნენ, მაშინ დონბასზე აღარ იქნებოდა შეთანხმება და ეს შეთანხმება მინსკი 2 დიდი ალბათობით მიღებულია დასავლეთის ზეწოლის ქვეშ, ხო? რომ მოდით ეს საკითხი მოვაგვაროთ დონბასის და აბატონო აგერ საჩუქრად ჩავწეროთ ტერიტორიული მთლიანობა უკრაინის, მთლიანობაში მივიღეთ ის ტექსტი, რაც მივიღეთ. შემდეგ დაინახეს თუ იცოდნენ, მაგრამ მაშინ არ ამბობდნენ, როცა ხელისუფლებაში იყვნენ და დღეს დაჭირდათ ეს შიდა პოლიტიკური ბაზრისთვის, რაც ჩვენთანაც ხდება ხოლმე, ხო? და ეს არის სუფთა ციდა პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, დღეს ყოფილი ხელისუფლება გამოდის თავისივე შეთანხმების წინააღმდეგ. ოღონ შტაინმაიერის ფორმულაზე საუბრობს და არა მინსკი 2-ზე. ხო ხტებით? აი ხა აი კარის. თუმცა იდენტური შინაარსის ტექსტებზე საუბარი. იდენტურია შტაინმაიერის შეთანხმება გულისხმობ ზუსტად იგივე პუნქტებს, რაც ჩადებული არის მინსკი 2-ში. კი ბატონო, მოდით ვისაუბროთ და განვაგრძოთ თემაზე საუბარი. მოკლე სარეკლამო ჯრის შემდეგ ამირან სალუკვაძე ანალიტიკოსია გაცემის მთავარი სტუმარი დღეს. დღის აქტუალური თემა.
ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხოგაშვილთან ერთად რეკლამის დრო რადიო იმედზე პორტირების ერთთვიანი აქცია სვის კაპიტალისგან. გაერთიანე და გადაფარე კერძო იპოთეკარის თუ სხვა საფინანსო ორგანიზაციის მიმართ არსებული ვალდებულებები. ისარგებლე შენზე მორგებული ინდივიდუალური პირობებით და შეიმცირე ყოველთვიური გადასახადი. იჩქარე, ეწვიე სვის კაპიტალს და მიიღე თანხა ერთ დღეში. დაგვირეკე 032-2300-300. ყველა ოჯახს თავისი რიტმი აქვს, ისევე როგორც პრესას. ცხოვრების 8 წელს აბაზანაში ატარ. აქედან 3 შხაბისონში, 5 წელს ჭამაში. ერთი საჭმლის მომზადებაში 26 წელი გიზიდებს. მაგალითად, შენ რადიოს მოსმენაში საშუალოდ 2 წელს ატარებ. კიდევ ერთობი, დირი, იცივი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებული. მწვანე ქალაქებისზე. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. უსაფრთხო სისხლის საკმარისი და საიმედო მარაგის შევსება მხოლოდ რეგულარული უანგარო დონაციის გზით არის შესაძლებელი. საჭიროების დროს უსაფრთხო სისხლი ყველა ადამიანისათვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. სისხლის თუნდაც ერთხელ გაღებით, სამი ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენ. გაიღე სისხლი დღესვე. დარეგისტრირდი. დონორი წერტილი ncdc.gov.gz. იმგზავრე მშვიდად. შეიძინეთ ეგეტაში იტალიური აკუმულატორების პრემიუმ ბრენდი ფიამი 20%-იანი ფასდაკლებით. ეგეტა, შენთან ერთად უსაფრთხოებისთვის. 2-26-44-44. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერტის სოციალური ბარათით და ყოველდღურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულ-სისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობას ეზრუნავს. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხოგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში გრძელდება დღის არხი და გაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვარკვევთ რა იცვლება რუსეთის პოლიტიკაში საქართველოს მიმართ და როგორ აფასებენ ანალიტიკოსები შტაინმაიერის ვიზიტს. ანალიტიკოსი ექსპერტი სამხედრო საკითხებში ამირა სალუკვაძე გახლავთ კლავს სტუმარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მინდა მადლობა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. გაიცემის პირველ ნაწილში ჩვენ მეტნაკლებად ვისაუბრეთ ერთგვარად გეოპოლიტიკურ ფონზე ქვეყანაში შექმნილი, ასე ვთქვათ, როგორ აისახება საქართველოზე რა ვითარება გვაქვს დღეს და ასევე საინტერესოა შტაინმაიერის ვიზიტის შედეგები, როდი შეიძლება დავინახოთ პერსპექტივაში. განიხილება და მის თავად ღიადამობს, რომ არ არის კონკრეტული წინადადები ჩამოსული და კონკრეტული ინიციატივით. თუმცა მის ახალს უკავშირდება სხვადასხვა ასე ვთქვათ ერთგვარი მოდელები, რომელიც ფაქტორების სახით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ განვითარდება. რა შეიძლება იყოს ამ წრილში თქვენთვის მნიშვნელოვანი? მის საკითხს უკავშირდება ალბათ იმის გამო, რომ მის საკითხები, რომლებიც მზადდება იქ სადაც დიდი პოლიტიკა ეხარშება, შემდეგ გამჟღერებელი არის შტაინმაიერი, ალბათ არის კარგი გამჟღერებელი და კარგი მომლაპარაკებელი ამ კუთხით. თორემ დიდი ხნის წინ ამოვარდებოდა საერთოდ ამ დიდი პოლიტიკიდან. როდის დავინახოთ? ალბათ დროში. ის რომ მას კონკრეტული აი ფორმულას რასაც წინ პირველ ნაწილში ვისაუბრეთ, ის რომ ფორმულა, სამოქმედო გეგმა, რაღაც კონკრეტული რეცეპტი, არ ვიცი, ჩვენი პრობლემების მოგვარების მას არ ექნება, ეს ფაქტია, იმიტომ რომ ამ კუთხით დასაწყებია მუშაობა. ჩვენ არ მუშაობდით მთელი ეს პერიოდი 2008 წლიდან დღემდე. რას ვაკეთებდით? Ну, რას ვაკეთებდით? Упро შიდა კინკლაუბით ვიყავით დაკავებული, ნებისმიერი მცდელობა დიალოგის და ჩვენ გვახსოვს უამრავი განცხადება ხან პუტინის, ხან ლავროვის, ხო, პუტინმა რამდენჯერმე თითქოს მედიამ დაუსვა შეკითხვა და უპასუხა თუ რეალურად ასე იყო, არ ვიცი, მაგრამ ეს მსატყოფნა მან რამდენჯერმე გააჟღერა. აქ ხო გახსოვთ
ვინ უნდა წასულიყო ღარიბაშვილი თუ მარგველაშვილი და მთელი ამბავი იყო და ძალთა გადანაწილებაზე იყო საუბარი. ძალთა გადანაწილებაზე იმდენად არ არის, რამდენადაც ფიქრობ CGU-ზე. აქ მე ვთვლი რომ მართველი ძალის პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს მთავარი ფიგურა მოლაპარაკებისთვის. ეს არის ზუსტად ჩვენი პოლიტიკის. ეს ჩვენი კი, ზოგადად მთლიანად პოლიტიკურ სპექტს გულისხმობ, როცა სახელმწიფოებრივი ინტერესები მეორე პლანზეა და წინა პლანზე არის პიროვნული არა, ვიწრო პოლიტიკური ინტერესები. კი ბატონო. ანუ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში ყოფნის დროს გზებს ეძებდა რუსებთან დიალოგის და მე შემიძლია უამრავი ინტერვიუ გაჩვენო თქვენ 2012 წელს მოქმედი თანამდებობის პირები როცა იძლეოდნენ 2012-ში ხელისუფლების სრულებამდე რუსულ ინტერვიუს სხვადასხვა არხებზე ეხო მოსკვი, RTVI, ეს რა ქვია, პიკი და რა ვიცი ძალიან ბევრი გამოცემის მეშვეობით და იქ იყო პირდაპირი მესეჯები რომ ჩვენ ზათ ვართ, ჩემი ნომერი იციან და ასე შემდეგ. და როცა ხელისუფლებაში არ არიან, რატომღაც აი ამ პროცესს ეწინააღმდეგებოდნენ, როცა აღარ იყვნენ უკვე ხელისუფლებაში. აი ეს არის ზუსტად ჩვენ ვერ მოახერხეთ ის რომ ვიწრო პოლიტიკური ინტერესები გადავდოთ გვერდით და თავარი პრიორიტეტი რაც არის ჩვენი დეოკუპაცია ამ საკითხში გაერთიანდეს ყველა, შეიმუშაონ ერთი სამოქმედო გეგმა და ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, აი ამ გეგმის მიხედვით იმოქმედონ. სამწუხაროდ ეს არ გამოდის და როცა ეს არ გამოდის ეროვნულ თანხმობაზე აღარ საუბრობ, თუნდაც აი პოლიტიკური სპექტრის თანხმობა როცა ამ საკითხში არ გამოდის, მაშინ ხელისუფლებამ უნდა აიღოს თავის თავზე და მეტი დეტალი ნაბიჯები გადადგან და ზუსტად ეს დიალოგი თქვენ რაც მკითხეთ იგივე ლავროვი ზალკალიანის შეხვედრა არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი და ამ მიმართულებით უნდა იმუშაონ რა თქმა უნდა და აუცილებლად ჩვენი პარტნიორების დახმარებით, ოღონდ ჩვენი პარტნიორების დახმარება არნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მაგალითად პრემიერ-მინისტრი და პუტინი ან მედვედევი ერთმანეთს ვერ ელაპარაკონ ერთიერთზე. ნუ ახლა თუ ლაპარაკს არ ვანდოთ, მაშინ გადავირჩიოთ საუბედურება, მაგრამ შემდგომს რატო უნდა ვემდოთ მაშინ? კი ბატონო, იცით რა მაინტერესებს ბატონო ამერეს, ან კიდე გამომდინარე ჩართულობა არის, ბოდიში, კიდე ოთხალ. ჩართულობა ჩვენი პარტნიორების მნიშვნელოვანი და არა ის, რომ აუცილებლად მაგიდასთან ისკნენ. კი ბატონო. აა როგორ ფიქრობთ, რამდენად სარგებლობს საქართველოს არსებული ამ ვითარები თუნდაც შიდა მუდმივი დაპირისპირებით რუსეთი? ჩვენ გახსენდება რუსეთის ქმედებების საწინააღმდეგოდ არაერთი სანქცია, არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში და საინტერესოა როგორია ხოლმე ასევე თქვა დამოკიდებულება. მსმენელია რამდენადაც მოტყობინებენ და მოდით მოვისმინოთ მისი მოსაზრება და შემდეგ გვექნება ყავს მსმენელი. კი ბატონო, მოდით განვაგრძოთ თემაზე საუბარი კლავინდებურად. ჩვენ გვახსენდება სანქციები რუსეთის ნაბიჯების საპასუხოდ სხვადასხვა ქვეყნიდან, ხო, ევროპის მასშტაბით განსაკუთრებით. როგორ ფიქრობთ, ის თუნდაც ეკონომიკური სანქციები, რომელიც დაადეს რუსეთს, რამდენად შეიძლება რუსეთის პოლიტიკურ თამაშის წეს დავუკავშიროთ? აქვს ხოლმე ზოგადად ამ მიდგომებს გავლენა? გავლენა აქვს, რა თქმა უნდა. ახლა რუსული პროპაგანდა კი მუშაობს და ბევრს ჩვენთან გონია რომ აი სანქციები რუსეთს არ ეშინია და ასე შემდეგ. შემაკავებელი ფაქტორი აქვს. დანამდვილებით შემიძლია ეს თქვა, რადგან რომ არა დასავლეთის დამოკიდებულება აი ამ აგრესიული ქმედებების და აგრესიული პოლიტიკის მიმართ და რომ არა რუსეთის დამოკიდებულება ზოგადად გლობალურ ეკონომიკასთან, ფინანსურ სისტემასთან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, რუსეთის ქმედებები იქნებოდა აბსოლუტურად განსხვავებული. არ გამოურიცხავ პირდაპირ სამხედრო აგრესიის გზით საბჭოთა კავშირის აღდგენის არათუ მცდელობებს, არამედ პირდაპირ განხორციელებას. ამიტომ ამას რა თქმა უნდა აქვს შემაკავებელი ფაქტორი, მაგრამ რუსეთს აქვს დღეს პუტინის რუსეთს იმის ამბიცია, რომ დაიბრუნოს ძველი პოზიციები მსოფლიო არენაზე. ოღონდ იმასაც კარგად დათვეცნობიერებს იგივე რუსეთის ლიდერი, რომ ის რეალობა რაც იყო, როცა ორპოლუსიანი იყო მსოფლიო საბჭოთა კავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები, ნუ დაუშვათ ნატოსთან ერთად, მაგრამ ამერიკა საბჭოთა კავშირი იყო, ის ვერ აღდგება რუსეთს. მაგის პოტენციალი არ გააჩნია, არც ეკონომიკური, არც ადამიანური რესურსი და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, მხოლოდ ბირთვული პოტენციალით იმედი აქვს და მხოლოდ ბირთვული პოტენციალით პოლუსები ვერ იქმნება. მასე შეგვიძლია ვთქვა, რომ
ჩრდილოეთ კორეაც პოლუსი არის, იმიტომ რომ იქ ახლა არა ადეკვატური პიროვნებაა სათავეში და ეშინია მსოფლიოს, ხო? ამიტომ ის თილობს დღეს, რომ მრავალპოლუსიანი მსოფლიოსკენ წაიყვანოს საუბარი, რიტორიკა და აი ამ პოლუსებას თილობს, რომ შემოვიდეს ჩინეთი. საკუთარი იმიჯის ფორმირების ახალი ეტაპი აქვს. ჩინეთის სახელმწიფოები, იგივე ინდოეთი და იგივე ახლახანს პუტინმა განაცხადა, რომ ამერიკაშიც შეიცვალა, ანუ იქ საუბრობს ბრაზილიის და სხვა სახელმწიფოების ამოტივტივებაზე. აი აქეთკენ მიყავს, რომ მრავალპოლუსიანი იყოს და აი ამ რეალობაში რაღაც თავისი სიტყვა თქვას და ითამაშოს. აი ეს ამბიციები აქვს რუსეთს და ამ ამბიციების დაოკება მხოლოდ სანქციებით ვერ მოხდება. კი ბატონო, აი ამ ფონზე მინდა კიდევ ვკითხოთ, ავიამიმოსვლების აღდგენაზე დაიწყო საუბარი, ასევე ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები, ტურიზმი და ისეც, შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდში პუტინის ხელისუფლება გარკვეულწილად აკეთებს აქცენტებს. რამდენად უნდა განვიხილოთ მხოლოდ ეკონომიკურ ჭრილში, თუ რუსეთთან ყველანაირი კავშირი შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ ჭრილში იყოს განსახილველი? როგორ ფიქრობთ, ასევე რა პირობები შეიძლება დათანხმდეს? ან რა შეიძლება დაუჯდეს საქართველოს საჰაერო მიმოსვლის აღდგენა? არა მგონია რომ აქ ჩვენ რაიმე პოლიტიკურ ფას გადავიხდით. არ იქნება არანაირი ვაჭრობა მაგ მიმართულებით და თუ ინეს გონია რომ ჩვენ რაიმე ტერიტორიების დათმობის ხარჯზე ეკონომიკას დავაყენებთ, წინ გამორიცხული არის. რუსეთს რისთვის ჭირდება თავისი გავლენების გასაძლიერებლად, ანუ მოახდინა ზეგავლენა ეკონომიკაზე და განახა რომ ჩემზე ხარ დამოკიდებული და ჩვენ თუ გადავხედავთ იგივე სოციალურ ქსელში რიტორიკას, მათთვის მომგებიანმა რიტორიკამ იმატა ეს ფაქტი. ამას ძალიან კარგად აანალიზებენ და შესაბამისად იყენებენ. ნუ დიდი ალბათობით მოხდება ავიაფრენების აღდგენა, რადგან თიდად ვერაფერი შეცვალა, მთლიანობაში მაინც გაღიზიანებას იწვევს ადამიანების და სხვათა შორის ზარალდებიან არა მხოლოდ ქართველები. იგივე მაგალითად მე ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი, რუსეთში მცხოვრები სომეხი ეროვნების საქართველოს მოქალაქეები რუსეთიდან ჩამოდიან ერევნის გავლით და შემდეგ ჩადიან სამხრეთ საქართველოში და დიდი გაღიზიანება არის და ამაზეც ხვანაღლა საუბრობთ. მათ მეტი ხმა აქვს სხვათა შორის რუსეთში და მეტი სანაცნობა. იგივე რუსები, რომლებიც მაინც ჩამოდიან საქართველოში ოღონდ შემოვლითი გზებით. თუ ცდილობდა დაუშვათ, რომ აირზენასთვის მიეყენებინა ეკონომიკური ზიანი, მე მგონი აირზენა მოგება ნახა, იმიტომ რომ იგივე თბილისი-ერევნის რეისი ზუსტად ორჯერ გაძვირდა. კი ბატონო. ანუ შეიძლება იყო რაღაც ეკონომიკური ზარალი, ოღონდ ისეთი არა, როგორც იყო გათვლა. კი ბატონო. საუბრის მიწურულს კვლავ დავუბრუნდეთ გერმანიის პრეზიდენტის ვიზიტ საქართველოში და ფაქტობრივად ამჩნევა ჯამებით ამ ვიზიტზე. თქვენი თითრო გერმანია და ამ შესახებ ისაუბრეთ კიდეს, რომ არის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი. მისი თქვა განცხადებები, რამდენად შეიძლება განვიხილოთ ერთ-ერთ ახალ შესაძლებლობად, გნებავთ ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე? კარგი კითხვა, მაგაზე მინდოდა საერთოდ ამ ვიზიტის მნიშვნელობაზე საუბარი, მაგრამ სხვა კუთხით საუბრობდით, რადგან მთელი ამ დღეების განმავლობაში ჩვენგან და ჩემი კოლეგებისგან ითხოვენ ძალიან წირ ინფორმაციებზე დაყრდნობით, სერიოზული ანალიზის გაკეთებას ან პროგნოზების გაკეთებას და პროგნოზი არ უნდა ეხმობოდეს მკითხაობას და ყავის ჭიქას. აი იმისათვის რომ ჩვენ ეს შეფასებები გავაკეთოთ, მწირი ინფორმაცია გვაქვს, რა ჩამოიტანა, რას მოგვიტანს და ასე შემდეგ. მაგრამ ვიზიტი საქართველოში ნებისმიერი მსგავსი რანგის თანამდებობის პირის, აი ესეთი ქვეყნების როგორიცა წამყვანი ქვეყნები ევროპის, საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ, ასეთი ვიზიტები არ ხორციელდება შემთხვევით და როგორც თავში გითხარით, მხოლოდ ის რომ სალომე ზურაბიშვილის მოწვევა იყო ბორითვის წინ გაკეთებული თუ უფრო ადრე, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ასე სწრაფად განხორციელდეს საპასუხო ვიზიტი. მე არ ვაკნინებ ჩვენი პრეზიდენტის მოწვევას, მე უბრალოდ საუბრობ, რომ ეს არ არის რაღაც პანტაპუნტა სახელმწიფო, ხომ? გერმანია და ვიზიტები გაწერილია მინიმუმ 1 წლით, მაინც თუ 2 წლით არა. ხდებით და ეს ასე არ ხორციელდება. ამით მე ხას უსვამ თვითონ ვიზიტის
მნიშვნელობაზე, რამდენადაც სკეპტიკურად არ უნდა უყურებდეს ბევრი ქვეყანაში განსაკუთრებით პრორუსული განწყობების მქონე ადამიანები. რა თქმა უნდა, მას აქვს სერიოზული დატვირთვა და დარწმუნებული ვარ უბრალოდ, რომ მოთელვის მიზნით მაინც რაღაც თემებზე იქნებოდა საუბარი. იგივე ნატოში და ევროკავშირში მეტად ინტეგრაციის მიზნით, ასევე რა თქმა უნდა რუსეთთან ურთიერთობებზეც აუცილებლად იქნებოდა მოთელვები და დავასრულებ იმით, რომ ჩვენ უნდა ველოდოთ უფრო მეტ აქტიურ პოლიტიკას ზოგადად საქართველოსთან მიმართებაში დასავლეთის მხრიდან. აი ეს მოლოდინები მაქვს ყოველ შემთხვევაში შემოდგომით გაისატაც. აი როგორ გამოვიყენებთ ამ ინტერესს და ამ აქტიობას, კიდევ ერთხელ ვამბობ იმის გათვალისწინებით, რასაც ვამბობ, რომ საპასუხო ვიზიტი ასე სწრაფად როცა ხორციელდება, მას აუცილებლად რაღაც სხვა მიზეზებიც აქვს, რომელ მიზეზებზეც აი ჩვენ გვინდა რომ პასუხები მივიღოთ, მაგრამ მივიღებ დროში, დავინახავთ ამას ჩვენ შემოდგომით და დავინახავთ გაზაფხულზე, როცა შემდგომი ნაბიჯები განხორციელდება და აი მაშინ შეგვეძლება შევაფასოთ, რომ აი ხომ არ უკავშირდება დაუშვათ აი შემდეგი ვიზიტი, ან რაღაც ახალი ფორმატი, ან რაღაც ახალი ფორუმი, რომელსაც საქართველოს იქნება ჩართული, აი შტაინმაიერის მაშინდელ ვიზიტი. სხვაგვარად ვერა, სხვაგვარად მხოლოდ ხელისუფლებას ან იგივე გერმანიის პრეზიდენტს ბატონ შტაინმაიერს შეუძლია რომ რაღაც ოდნავ ფარდა ახადოს კულისებს. კი ბატონო, უგრძნობი მადლობა. ანალიტიკოსი ამირ სალუქვაძე, უკაცრავად გაიცემის სტუმარი, პროდიუსერი მაია აბრამიშვილი, სტუდიაში მუშაობდა ნინი ხუკაშვილი. მადლობა ყურადღებისთვის, თქვენ უგრძნობი მადლობა მოგზანებისთვის. დღის აქტუალური თემა.